Ни на одном не было ни одной резаной, колотой, разможженной раны. Ни на одном. Из 16, повторяю. Не мешайте выступать. Սաշիշրոյբա ռիալուրիա, չեիվլերբա ամսաշիշրոյբա մբերդարչա, սունրամտելի մեծունի։ Ներողուրին աստակամցի բայմրին, դամողի դամլովիս, բաբողებისատույս, դամքստազ է, ուկան դախևարի կրեպա, պիցա, պիցա, ամ սավուզատի ծրիս մանդրուզ է, ամ անջասեდა վայվաշի, ամ սիսխրիս վրաշի, իրվալատ, Asa Shakruli, Asa Triani, Alvaka Karpanieri, აპრილი არის ხოლმე გაგებული როგორც კალენდარული თარიღი, რომელიც გათენდა ერთ დღეს და დადგა. თუმცა ისტორიულად თუ შევხედავთ, ის არ არის ერთი თარიღი. მთელი რიგი მოვლენები უძღვის წინ და თვლი, რომ 1978 წლის აპრილი არის ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღი იმისთვის, რომ გავიგოთ როგორ ჩნდება და როგორ ხდება 9 აპრილი ისტორიული თარიღი, ხო? ეს 1978 წლის ამბები უკავშირდება ქართული ენის საკითხს, რომ საბჭოთა ხელისუფლება ცდილობს, რომ კონსტიტუცია შეცვალოს, რომლის მიხედვით, ამ ცვლილების მიხედვით, სახელმწიფო ენა უნდა ყოფილიყო რუსული ენა და აღარ იქნებოდა ქართული ენა. და მაშინ მოხდა ისე, რომ აი ამ საპროტესტო აქციებმა გაიმარჯვა და ქართული ენა დარჩა სახელმწიფო ენად. შესაძლებელი გახდა იმის დაჯერება, რომ ბრძოლას ჰქონდა რაღაცა შედეგი და მერე უკვე როდესაც საკონსტიტუციო ცვლილებები იწყება საბჭოთა კონსტიტუციაში, რომლის ერთ-ერთი მიზეზი იყო ის, რომ თქვათ მოკავშირე რესპუბლიკებში, მათ შორის რეგიონშიც და სხვა ქვეყნებშიც იყო ესე ეძახდნენ არეულობის კერები, პრესაში ასეა მოხსენიებული. გადაწყვიტეს აი ამ პრობლემების თავიდან მოსაგვარებლად შეეცვალათ ის, რომ მოკავშირე რესპუბლიკას აღარ შეძლებოდათ გასვლა საბჭოთა კავშირის შემადგენლობიდან, რასაც მოყვა ცხადია საპროტესტო აქციები. აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს არ იყო მხოლოდ ამ ცვლილების წინააღმდეგ მიმართული საპროტესტო აქციები, ეს იყო დაგროვილი მთელი რიგი მოვლენები, მათ შორის ეკოლოგიური საკითხები მნიშვნელოვანი, ჰესების ამბები, მათ შორის დავით გარეჯის საკითხი, ტრანსკავკასიური მაგისტრალი და მთელი ეს ეკოლოგიური თემები, რომლებიც მაშინ კულტურული მემკვიდრეობის კონტექსტში იყო განხილული, იწვევს საზოგადოების აღშფოთებას უკვე საბჭოთა კავშირის რუსეთის წინააღმდეგ. და ამის გამო უკვე 88 წელს 18 ნოემბერს იწყება აქციები იპოდრომზე, რაც მერე გადაწყდება ისევ სასიკეთოდ ამ მოძრაობის, ამ მოთხოვნების, ამ აქციების და 29 ნოემბერს აქცია შეწყდება იმის გამო, რომ ისინი მოახერხებენ საკუთარი მოთხოვნების დაკმაყოფილებას. დგება 1989 წელი, როდესაც გუდაუთაში, სოფელ ლიხნში ეწყობა კრება და მიიღებენ წერილს, რომელიც ასე არის ცნობილი ლიხნის წერილი. ამ წერილის მიხედვით აფხაზეთს სურს დარჩენა საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში მე-16 რესპუბლიკად. ეს რას ნიშნავდა, რომ მისი სტატუსი უნდა შეცვლილიყო მანამდე თუ იყო თქვა საქართველოს შემადგენლობაში, ისინი ითხოვდნენ, რომ უნდა აღსდგესო 1921 წლის სტატუსი აფხაზეთის. აფხაზეთი სამუდამოდ დარჩება საქართველოს განუყოფელ ნაწილად. გაუმარჯოს ერთიან დამოუკიდებელ თავისუფალ საქართველოს. აფხაზეთის საკითხი ხდება მნიშვნელოვანი თბილისში, გადაწყვეტენ, რომ მისი მხარდასაჭერი აქცია გამართულიყო თბილისში. და მოთხოვნა იყო, რომ აფხაზეთი დარჩეს საქართველოს შემადგენლობაში. მაგრამ ხდება ისე, რომ ზუსტად 2 დღეში ეს მოთხოვნა იცვლება და დგება საქართველოს გამოყოფის საკითხი საბჭოთა კავშირის შემადგენლობიდან, რაც ნიშნავდა დამოუკიდებლობის მოთხოვნას. საბჭოთა ყოფილება დღეს ჩვენ ვერ გვაძლევს იმის გარანტიებს, რომ დაიცვათ ჩვენი მიწა-წყალი. დააგვიცვათ ჩვენ სხვათა ხელობისაგან. ქართველი კაცი დაიცვათ საქართველოში. ამიტომ დგება მართლა საკითხი, რომ ჩვენ მოვითხოვოთ საქართველოს დამოუკიდებლობა.
და აი ამ მოთხოვნით მერე იზრდება და ფართოვდება აქცია, თუმცა მთლიანად ქრება აფხაზეთის საკითხი, როგორც მაშინდელი საპროტესტო აქციიდან, ასევე შემდეგ მთელი 30 წლის კოლექტიური მეხსიერებიდან, რომ სინამდვილეში 9 აპრილი იწყება აფხაზეთის თემით, მაგრამ აი ეს საკითხი და საერთოდ აფხაზეთის თემა მთლიანად განცალკევებით დგას 9 აპრილისგან და თითქოს სხვადასხვა მოვლენებია ერთმანეთთან ურთიერთკავშირში არ მყოფი მოვლენები. 1999 წელს რატომაც გაქრა აფხაზეთის საკითხი ამ საპროტესტო აქციებიდან და მაშინდელი მოვლენებიდან ის არის, რომ დამოუკიდებლობა უფრო მეტი იყო და უფრო მნიშვნელოვანი იყო, ვიდრე აფხაზეთის საკითხი. და თან ასეთი შეხედულება არსებობდა, რომ თუ საქართველო მოიპოვებდა დამოუკიდებლობას, აფხაზეთის საკითხი თავისთავად მოგვარდებოდა. ხოლო მერე მეხსიერებიდან რატო გაქრა აფხაზეთის საკითხი, ალბათ ისევ ტრამვებს უკავშირდება ის, რომ აფხაზეთის ომმა რომელიც თქვათ საქართველოსთვის მარცხთან ასოცირდება, მაგრამ 9 აპრილი გამარჯვების სიმბოლო არის და ვერ ხდება ამ ორი თარიღის ერთმანეთთან სინთეზი, იმიტომ რომ მაშინ რა უნდა მოხდეს, უნდა იზეიმოს სახელმწიფო ეს თარიღი თუ უნდა იგლოვოს. რეალურად დღეს ასეც არის, სახელმწიფო თან გლოვობს და თან გამარჯვებას ზეიმობს ამ დღეს იმის გამო, რომ მე 1991 წლის 9 აპრილს ზუსტად ხდება დამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადება. გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. არავის ერთი. მაგრამ სწორედ იმის გამო, რომ ეს არ არის მხოლოდ გლოვისა და გამარჯვების თარიღი, რთულია მისი სხვაგვარად ამ ისტორიულ პერსპექტივაში ჩვენება. ზოგადად მსხვერპლშეწირვის თემა ჩვენი უახლესი ისტორიისთვის უცხო არ არის და ეს ფრაზები ჩანს 88 წლის აქციებზეც, რომ აქციის ორგანიზატორები და ეროვნული მოძრაობის ლიდერები არ ერიდებოდნენ ისეთ ფრაზებს, ისეთ შინაარსებს, როგორიც არის, რომ აი ჩვენ მზად ვართ მსხვერპლისთვის და ჩვენ შეგვიძლია, რომ მსხვერპლშეწირვა ეს არის პოზიტიური ამბავი და ჩვენ მზად უნდა ვიყოთ ამისთვის. ვიწყებთ მეცნიერული გზით, სამართლებრივი გზით ჩვენი სიმართლის დამტკიცების მცდელობა. და თუ ეს გზა არ გაჭრის, ჩვენ გადავალთ ისეთ მეთოდებზე, რომელიც უთუოდ მოიტანენ პრაქტიკულ შედეგს. ჩვენ გამოვაცხადებთ მთელ საქართველოში საყოველთაო ეროვნულ დაუმორჩილებლობას და გაფიცვებს. რაც შეეხება უშუალოდ 9 აპრილის ღამეს, მე პირადად ვფიქრობ, რომ დღევანდელი გადმოსახედიდან, რომ მსხვერპლი არ იყო საჭირო და თავისუფლად შეიძლებოდა ამისი თავიდან არიდება, თუმცა დღეს 30 წლის მერე თითქმის აღარ არის ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის წარსული, მსხვერპლი მოხდა და ეს აღარ შეიცვლება. ახლა როგორ უნდა გავიგოთ ეს მსხვერპლი, აი ამაში შეიძლება რომ გამოვიყენოთ ჩვენი ცოდნა და ეს გამოცდილება, რაც მოხდა, რომ არის თუ არა ყოველთვის მსხვერპლის საჭირო რაღაც მიზნის მისაღწევად. შეიძლება თუ არა სხვაგვარად მოხდეს ეს, განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ ჩვენს გარდა გვაქვს სხვა რესპუბლიკებიც ხო, სადაც მსხვერპლის გარეშე დადგა დამოუკიდებლობა და მათ მოახერხეს ის, რომ ეს დღე არ არის გლოვის შინაარსის შემცველი და მათ შეუძლიათ, რომ დამოუკიდებლობის აღდგენა აღნიშნონ გლოვის გარეშე. წელს არავინ უბრალოდ ისტორიული სიტუაცია არ არის საიმისო რომ ვინმე საქართველოს დამოუკიდებლობა მიანიჭოს, მგონი ეს ძალიან მარტივი არითმეტიკა არის, არა? მაგრამ აი აქედან თითქოს იწყება ეს სრულიად ირაციონალური ემოციებზე, ცარიელ ემოციებზე და ცარიელ იმპულსებზე დაფუძნებული თუ დამყარებული იგივე პროტესტის ფორმები, რომელიც მე ძალიან მძიმე შედეგებით მთავრდება.
დღეს რო ისმის საკითხი, რომ რომელიღაცა ლიდერს ამ პატრიარქს უნდა მიიღო გადაწყვეტილება და დაეშალა ან მათთან აღარ არის, ისინი ვეღარაფერს ვერ გაწყვეტენ. ეს არის მორევივით ესეთი პროცესი მოდის და მას ვერანაირი ლიდერი ვეღარ აკონტროლებს. იქ ის თვითონ იმ აქციის ხელმძღვანელებიც ამბობენ, არ დაგვემორჩილება ხალხი, მართალი არ იტყუებიან. გეძლევა ლოცვა კურთხევა, რომ აღწანდეთ ახლა და წავიდეთ ერთად კაშვეთის წმინდა გიორგის ეკლესიაში და მადლობა შევსწიროთ უფალს. არა! მე თამას ვიტყვი, ამას ყველა ვერიდებით. რეალურად მეც, 19 წლის ვიყავი მაშინ. ძალიან ბევრმა ჩემმა თანატოლმა. უმეტესობას ჰქონდა განცდა, რომ არ ვიცოდეთ რას ვაკეთებდით და ძალიან საშიშ თამაში ვიყავით. და განცდა იმის, რომ ეს კატასტროფისკენ მიდის, ყველას ჰქონდა. მაგრამ აი ეს ზუსტად ის მდგომარეობა, როდესაც იცი რომ უკან ვეღარ დაიხებ. შენზე აღარ არის, შენ გონებაზეც აღარ არის. 9 აპრილი ჩემთვის არის თარიღი ირაციონალიზმის გამარჯვების, რაციონალიზმის შესაძლებლობებზე. რამდენიმე წლის წინ გავცელდა სტიკერები, რომ გმადლობთ თავისუფლებისთვის. არ არის ეს პირდაპირ კავშირში, ანუ თავისუფლება გონების გარეშე არ არის თავისუფლება არანაირად და მე მგონი ეს თავისუფლება დღემდე არ დამდგარა. ყველაზე დიდი ისტორიული მნიშვნელობა რაც აქვს 9 აპრილს ჩემთვის და ამას ყოველთვის გავიმეორებ. აი იმ დღეს გაჩნდა არა ვიღაცა ნარატივების და თეორიების და რაღაცების დონეზე, ლოზუნგების დონეზე. აი ბუნებრივად მსხვერპლშეწირვის რიტუალის შესრულებით დაიბადა ახალი ვერსია ახალი ნაციის. ქართველი ერის ის ვერსია, რომელიც დღეს გვაქვს, რა ფორმაციაშიც ვიმყოფებით, აი იმ დღეს არის პრაქტიკულ დონეზე ირაციონალური მსხვერპლშეწირვის რიტუალიდან ამოდის რაღაცა ახალი. თავისთავად ამ თარიღისას და ამ მოვლენის გადააზრებაც არ მომხდარა ბოლომდე, ამას სერიოზული გააზრება და გამოკვლევა ჭირდება. გამოკვლევა არა იმის, ეგ ძირითადად მივდივართ, ვისი ბრალია იქ, ის რატო წავიდა, ის რატო მაგ არ იყო. ეს სისულელეები, ეს მეორე ხარისხოვანია ყველაფერი. რა მნიშვნელობა შეიძინა ამ თარიღმა და არა მარტო მნიშვნელობა შეიძინა, აი იმ მომენტში რა მოხდა, 9 აპრილის დღისით ამ დარბევის შემდეგ რა ხდებოდა ქალაქში? აი რაღაცა შეშლილობის, ფრუსტრაციის, მაგრამ აი შეშლილ მდგომარეობაში, ანუ ეს აღგზნების სიტუაცია იყო იმდენად მაღალი ხარისხის, შავი ბაფთები თავზე წაკრული, ხალხი, რომელიც თითქოს მანამდე არაფერში ჩართული არ იყო. აი რაღაცა შეიცვალა რადიკალურად. და აი ეს ტალღა მოდის სწორედ 9 აპრილიდან. ეს არ იყო საერთო სახალხო რაღაცა გადაწყვეტილება. აი იმ ხალხმა, რომელსაც რეალურად არც საბჭოთა პერიოდში და არც მერე დღესაც არანაირი ფუნქცია და ადგილი და როლი, საერთოდ ისტორიის სუბიექტი არასდროს არ ყოფილა ხალხი. და აი მომენტში, მიტინგზე რო გამოდიხარ და ყველა ერთად ყვირის ჯოს, ან ძირს, ან ზვიადის, აი იმ მომენტში ან მიშას, ან რა ვიცი, ბიძინა, რაც გინდა იყოს. აი ამ ერთობლივ შეძახილში გექმნება შთაბეჭდილება, რომ შენ უცებ გახარ სცენაზე. და უბრალოდ სცენაზე კი არა, როგორც მიტინგის სცენაზე, ისტორიის სცენაზე ჩნდები. ადამიანი, რომელსაც ვერც წარმოგედგინა, რომ შეიძლება მანდ მიგიშვან. ეს უფრო მნიშვნელოვანი მომენტი მგონია იმ ცვლილებების თუ იმ წარმატებების აღსაწერად, რომელიც თქვათ ეროვნულ მოძრაობას ჰქონდა სწორედ 9 აპრილის დამსახურებით. რაღაცას ვიგონებთ, მერე ვიჯერებთ და მერე ვიმყოფებით ტყვეობაში აი ჩვენივე გამოგონილის და დაჯერებულის. და 30 წლოვანი ისტორია დამოუკიდებელი საქართველოსი არის ზუსტად აი საკუთარივე შეთხზული ნარატივის, მისი დაჯერების და მერე მის ტყვეობაში ყოფნის.